გორში 72 წლის მამაკაცმა თავი მოიკლა სუიციდის მიზეზი მამაშვილს შორის დაპირისპირება გახდა. ტრაგედია სოფელ თორტიზაში მოხდა ცხედარი ნათესავებმა მოგვიანებით იპოვეს. ჯემალ ორაგველიძის მეზობლები ყვებიან რომ მოხუც ბოლო 7 თვის განმავლობაში შვილი და ძალი საკუთარ სახლში არ უშვებდნენ. ამ პერიოდის განმავლობაში მოხუცი ნათესავებთან ცხოვრობდა. Toki amaze gamule amchneme gedets. Amaze damdegari da mere gadaxta albat. Gamoagdo. Shena Tbilisi binaga miqideo da shearakatsovo da sadgasul sesi yegideo vigats qaltan akhrol chamoqvedi ras chamoqvedi gamoagdo. Otaqi gaagetebina dabla. Gaagetebina gaagre qolaperdo gamoagdes. კი, იყო უსიამოვნება ქონდათ მამაშვილს. არ გაგვიგდია თავისი წესულა. მე უსიამოვნება ქონდათ მამაშვილს, ეს იყო ზეციძე და ფაქტთან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე მიმდინარეობს გამოძიება.